23 ქვეითი ბატალიონის პირადი შემადგენლობის პირველი ეტაპი დაბრუნდა სამშობლოში. მათ ღირსეულად შეასრულეს მასზე დაგისრებული საბრძოლო ამოცანა. ამით საქართველოს შეერაღებული ძალების ქვედანაყოფების მისია ჰელმანდის პროვინციაში დასრულებულია. აღსანიშნავია ეს ფაქტი, რომ ბატალიონის პირადი შემადგენლობა უდანაკარგოდ დაბრუნდა სამშობლოში და ის შეუერთდება ქართულ შეერაღებული ძალების ქვედანაყოფებს უკვე უშუალოდ მეორე ქვეით ბრიგადაში, რაც უფრო გააძლიერებს საქართველოს შეერაღებული ძალების მზადყოფნას. მათ მიიღეს უდიდესი გამოცდილება და მინდა მადლობა უთხრათ თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს გაწეული ღვაწლისათვის. ეს იყო ბოლო უკანასკნელი ქართული ქვედანაყოფი, რომელიც მისიას ასრულებდა ჰელმანდის პროვინციაში და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ როგორც პირველად, ასევე მეორედაც ბრუნდებით სამშობლოში უდანაკარგოდ, რაც ყველასთვის არის ძალიან სასიხარულო.